Mudam tahuetzili, mumbrimari, dara irtisakutari repertuarism cone, mumbrali, necasabis corazetuani camerebis objective shimokta. Chemidre, asequiamis, zoltum taganaklebus simgeras, romlis, rugurts textis, asave arrangirebis autori, achico guledania. Simgeris premieraki, exclusura, radio portuna setershi, tata sadratis, gadasemashi, artefem shedgam. Rugurts nek agnishnovs, simgerats lebis in daitera. Favorite list in არის ეს სიმღერა დაწერილი ერთადერთხელ გაჟღერდა ნახლობით 2006 წლის 2005-ის ბოლოს ალბათ მას შემდეგ არსად არ გაჟღერებულა სიმღერა რომელიც ამჯერად ჩავწერე არაჩვეულებრივ მუსიკოსებთან ერთად ლევან აბშილავა შაკო ღელეყვა და ზვიად ნაზღაიძე რომლებიც არიან ჩემი მეგობრები და ვთვლი რომ ნამდვილად განსაკუთრებულად გამორჩეულად აზროვნებენ მუსიკალურად და ძალიან საინტერესო იყო ამ სიმღერა ახალი ფორმის დაბადების პროცესი. Რაც შეეხება თავად სიმღერის ხასიათს, როგორც მომღერალი აღნიშნავს, სიმღერა სიყვარულზეა და ამავდროულად საკმაოდ პოზიტიურ ხასიათს ატარებს. Რაც შეეხება მის აქტიურ მოღვაწეობას, ის მომღერალ დათონ ოზაძესთან ერთად დუეტის პროგრამაზე მუშაობს, სადაც თანხლებას მუსიკოსი ნინო გულიაშვილი უწევს. Ბოლო პერიოდის კონცერტები ძირითადად აი ამ პროგრამით არის დატვირთული. Ამ პროგრამაში სრულდება ქართული მუსიკა, კლასიკოსი კომპოზიტორების ცნობილი სიმღერები, რომელიც გარკვეულწილად ნინოს დამსახურებით და მეშვეობით ახლებურად ჟღერს და ძალიან მიხარია ეს ფაქტი, რომ არის მოთხოვნა და ქართული სიმღერისადმი ინტერესი კვლავაც არის აქტუალური. Garda musicaluri karierisa momgherali aktiurada chartuli bavshobis aghzrdashi da miuxedavad imisa rom mat misi chkhovrobis qvelaze didi dro miaqt aghnishnavs rom mat tan gatarebuli da gaghebuli dro qvelaze sasiamonoa mistvis rats shekheba bavshobis interesebs upros vashs musikisadmi didi interesi aqs umtsros ki sportia interesebs qoltus vambopro chota makes dro da vtkhildebi am ravits matdan urtsertobaze didi bednieroba chemtvis martla araferi araris tan ekhla zalyan saintereso საკი აქვს 1-9 წლის არის და მეორე 8 წლის და ეხლა შევიმეცნებით ერთად ვიცნობთ სამყაროს, ვიგებთ ბევრ სიახლეს არსებობის ირგვლივ და ძალიან ყველაზე ესე სასიამოვნო პერიოდში ვართ, მოფიქრობ, ერთად ვიზრდებით, მეგობრობთ და ბევრ დროს ვატარებთ მოკლედ სიყვარულში ერთმანეთის. Unda velodot tu ara misgan simgheris khshir premiereps. Momgherali aghnishnavs rom qoveltvis akhlis da ganskhovebulis dziebashia da soret amitomats veranebiurebs is kartumtsmenels khshiri premierebit. Rats sheekheba okros talghis tslevandel musikalur dajildoebas. Momgherali ganmartavs rom mis akhl repertuars potentsiuri shansi khonda dajildoebaze mokhodris, tumtsa simgheris premiera dagvianebuli aghmochta. Სამწუხაროდ გამოცემის თარიღი დაგვიანდა უკვე დასრულებული იყო ასე ვთქვათ ის ეგრეთ წოდებული დედლაინი და ალბათ მომავალი წლის ოქროს ტოლღაში მოგვეცემა ამ სიმღერით მოხვედრის შანსი შესაბამისად უფრო მეტი დრო გჭირდება რომ მსმენელმა შეიყვაროს ეს სიმღერა და იმედია ეს კიდევ უფრო წაგვადგება ზოგადად კი წლევანდელ ოქროს ტალღელებს და ოქროს ტალღას უსურებ ძალიან დიდ წარმატებას იმიტომ რომ ვთვლი რომ ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სტიმული შემსრულებლებისთვის, რომ წლიდან წლამდე რაღაც ახალი შესთავაზონ თავიანთ მსმენელს. Ამრიგად, ვნახოთ, დაიპყრობს თუ არა მომღერლის განახლებული სიმღერა ქართველი მსმენელების გულს. Ხოლო ჩვენ ის გადაგვრჩენია წარმატებები ვუსურვოთ მას, როგორც პირად, ასევე მუსიკალურ შემოქმედებაში.